გლაზგოში გაეროს კლიმატის ცვლილებისადმი მიძღვნილ სამიზე დელეგატები მუშაობას შეუდგნენ. გახსნის ღონისძიებაზე პრეზიდენტმა ალოკ შარმამ ამ სამის უკანასკნელი იმედი უწოდა. ასოსი ქვეყნის მიერ შემუშავებული გეგმის შესრულება 2030 წლამდე გრძელდება და მიზნად ისახავს, რომ გლობალური ტემპერატურა არასდროს 1.5 გრადუსს. Სოფლიო ლიდერებს გლაზგოში გრძელი და რთული დღის წესრიგი აქვს. Ამ შემთხვევაში რომში გამართულ დიდი ოცეულის სამიტის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა განაცხადა, რომ უკვე მიაღწიეს პროგრესს რამდენიმე სფეროში. დღეს მე სიამაყით მინდა გამოვაცხადო, რომ ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან ერთად კიდევ ერთი გამარჯვება მოვიპოვით, როგორც ამერიკაში დასაქმებულების, ასევე კლიმატის დღის წესრიგის თვალსაზრისით. ჩვენ ვიმსჯელეთ იმ პროდუქტებზე, რომლებიც შეიცავს ნახშირბაც. ასევე ვაწარმოებდით მოლაპარაკებებს ფოლადისა და ალუმინის ტარიფების შესახებ. იტალიის პრემიერ-მინისტრმა მარიო დრაგიმ და საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადეს, რომ დიდი ოცეულის სამიტმა წარმატები ჩაიარა. თუმცა გაეროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტერეში იმედგაცრუებულია. ტვიტერზე გუტერეშმა დაწერა: მიმაჩნია, რომ დიდი ოცეულის ქვეყნებმა გლობალური გადაწყვეტილებები ერთად უნდა მიიღონ. მე რომს იმედგაცრუებული ვტოვებ. იმედი ვაქვს, რომ გლაზგოში COP26-ის სამიტზე მივახცებთ საერთო მიზანს. და პლანეტაზე გლობალური დათბობა 1.5 გრადუსით შემცირდება. მაგრამ თუ დიდი ოცეულის სამიტმა მოლოდინი ვერ გაამართლა, გლაზგოში იმედოვნებენ, რომ კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით მტკიცე და ყოვლისმომცველი ვალდებულებების შესრულება გახდება აუცილებელი.